გადავარჩინოთ 19 წლის ბიჭის სიცოცხლე ამ ლოზუნგით დღეს ადგილობრივი თვითმმართველობის შენობის წინ დარეჯან კბილაშვილის ოჯახის წევრები და მეზობლები შეიკრიბნენ. საქმე ეხება რამდენიმე თვის წინ მომხდარ ინციდენტს, რა დროსაც კბილაშვილის ოჯახის მცირეწლოვანი შვილი შამილ კბილაშვილი დააკავეს. დაკავებულის ოჯახი არ გამორიცხავს, რომ მათმა შვილმა დანაშაული ჩაიდინა, თუმცა მეზობლები და ოჯახის წევრები იმედოვნებენ, რომ სახელმწიფო დათბობაზე წავა და მათი შვილის საპროცესო გაფორმებაც მოხდება. კბილაშვილები გირაოს თანხის გადახდისთვისაც მზადაა. დაკავებული 7 დღეა შიმშილობს, ოჯახის სასამართლოს გადაწყვეტილებას ელოდება. მათი მოთხოვნა ერთია: მოხდეს დაკავებულისთვის გირაოს შეფარდება. როგორც ბრალდებულის მეზობლები ამბობენ, 7 თვეზე მეტია ოჯახის საქმის გადაკვალიფიცირებას ითხოვს, თუმცა შედეგი ამდრომდე არ მიუღია. დაკავებული შამილ კბილაშვილისთვის ეს პირველი შემთხვევა. დღის ამბები დღეს მთელი დღის განმავლობაში ცდილობდა შესაბამის უწყებებთან დაკავშირებას, თუმცა უშედეგოდ. ჩვენ შორის კომუნიკაცია ვერ შედგა. არ არის გამორიცხული იყოს დამნაშავე და არც ის არის გამორიცხული რომ არ იყოს დამნაშავე, მაგრამ მოვითხოვთ იმას, რომ საპროცესოზე წამოვიდნენ, დაგვეხმარონ ერთადერთი შანსი მიცენ კიდე ამ ბავშვს და რავი, ეს გვინდა ჩვენ ძირითად. მე მივართავ ბატონ მოსამართლეს და ქალბატონ პროკურორს ძალიან დიდი თხოვნით, იქნებ ერთი შანსი მოგცენ, თავისუფლონ საპროცესო შეგვითანხონ და ბავშვ მიცენ იმის შანსი, რომ დაადგეს ნორმალურ გზაზე, არ დაინგრეს ფსიქოლოგია და არ განადგურდეს სულიერად და ხორციელად. ყველამ ვიცით, რაც ხდება ციხეებში და როგორ უნადგურდება ფსიქოლოგია და მით უმეტეს 19 წლის ბავშვ, რომელიც უკვე მეხუთე დღეა პირველ შემთხვევა და თან შიმშილობს, მე მგონი რა ვიცი, ცოტა ძალიან გავიცდი, რომ რამე ისეთი არ დაემართოს, ან ჯანმრთელობის მხრივ პრობლემები არ შეექმნეს. მინდათ რომ სახელმწიფო დათმობაზე წამოვიდეთ? დიახ, მინდა. უკვე 7 თვეა აწამებენ ბავშვს, არის ციხეში, პატიმრობაში, არ გაასამართლეს, შიმშილობს ბავშვი და მოვითხოვთ, თუ კი რამე საშუალება და შეიძლება თავრობამ შეღავათი გაგვიკეთოს, როგორც 18 წლის ბავშვი, მოგცეს ერთი შანსი, რომ მიეცენ საპროცესო, მიუხედოთ ჩვენც ამ ბავშვს, დაუდგეთ ყველა გვერდში და არ უბიძგოთ ცუდი საქმისთვის, რომ მოუკაჩოთ, რომ აქეთ პატარა, რომ თუ კი რამე საშუალება იქნებოდა, შევა ჩვენ მდგომარეობაში ვინმე. რა ჩაიდინა დაკავებულმა, რა დანაშაულზეა საუბარი? დანაშაული არის, მოიპარეს რაღაც გაფუჭებული კომპიუტერი ბავშვის და ამაზე ეს იყო მათი ჩადენილი და ბრალდებათ თქვენს ოჯახს. ამასაც ბრალდება ოჯახს, კი. ჩვენ იმდენი არ ვიცით, რომ შევეტოქოთ ვინმეს და თუ კი ცოდვა მადლი არსებობს, დაგვეხმარონ. თითქოს ეს გაძარცვის, მაგრამ დამტკიცებული არ არის ეს და ვერ დაუმტკიცეს. ბავშვი ამბობს არა, ოჯახის წევრები ამბობს არა. მეზობლობაში კარგი ურთიერთობა ჰქონდა ყველასთან. რა ვიცი, ახლა თუნდაც გააკეთა, არავინ დაუჭრი, არაფერი უქნია, დაუშვათ, შეეშალა ბავშვი, ხომ ერთი შანსი ხო ყველას აქვს, რომ მივცეთ, აგერ ისეთი წესიერი და პატიოსანი ოჯახშია, გაზრდილი, კარგი ხალხი არიან. ეს ბავშვიც კარგი ბიჭია და რა ვიცი, ახლა რა გააკეთა მისიქით, მე პასუხისგებლობას მაგაზე ვერ ავიღებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ ისეთი შეცდომა არ აქვს გაკეთებული, დანაშაული არ აქვს ამბავშ, რატო აწამებენ გამოუშვანი ქედან, მისცენ რაღაცა სასჯელი ის, რომ დროებით იყოს ყურადღების ქვეშ, რომ განმეორებით არ გააკეთოს ასეთი რამ. თუ არ ახარ დამნაშავე და იქ ზიხარ, ძალიან ძნელია, ხო? და ამას ვერ უმტკიცებენ, რომ არის თუ არა დამნაშავე. ხო, უნდა დაამტკიცონ მაშინ, ვერ უმტკიცებენ. ესე იგი, ან უნდა დაამტკიცო ეს, რომ არის დამნაშავე და დასვან მართლა, თორე და გაათავისუფლონ. მეტყვა შიმშილობას ტყვილა ხო არ გააკეთებს ადამიანს? მე მგონი ასეა, რომ მაშინ შიმშილობს, როცა ძალიან უჭირს ადამიანს. მე ვითხოვ, რომ ბავშვი გაათავისუფლო. გირაოს გადავიხდით, რაც იქნება გადასახადი. ხო, ცოდოა ბავშვი. იქანაჯერ 18 წლის ახლა გახდა 3 იანვარს. და თავს ძალიან ცუდად გრძნობს საერთოდ. ვისი არის ბავშვი, მასთან ერთ ხოულობს, ესე იგი იმას, რა ქვია, ეს მილიცია და პოლიცია, მესამე პირს იქანა მოსამართლე და მესამე პირი ახლა არ იციან და ვინ არის და რა არის და თუ იციან, თვითონ მიიყვანოს მილიციამ და პოლიციამ, ხო იცის თვითონ და მიიყვანოს თვითონ. მოსამართლეს და სასამართლოს წინაშე რაც მოვისმინე პროკურორის წინ, ხო, ესე იგი ვერ ვადასტურებ, რო გითხრა სიმართლე არის თუ არა. თუმცა მაინც ითხოვთ მის გამოშვებას. აბა რა, უნდა გამოუშვან ბავშვი, აუცილებლად. მაღაზე მეც აკეთებენ, კაცი არ მოუკლავს, არ გოუთავებია, არ დოუყაჩაღებია.
იყო შეცდომა ხო და უშვა საკეთი ერთი შანსი ხო უნდა მივცეთ მაინც ადამიანს საპროცესო დიახ საპროცესო იქ კონდეს პირობიტი და სახში მეყოლება